მოგესალმებით. შეფესე გზამშენებელი ცამეტის დირექტორი ირაიდა ფაცია. 1979 წელს დავამთავრე საშუალო სკოლა, მოვეწყე საქართველოს პოლიტექნიკური ინსტიტუტში, მინდოდა საგზაო დარგის, ესე იგი გზის მშენებელი გამოცდილება. პირველად ჩემი ოცნება იყო გზის ინსპექტორი რომ ყოფილიყო. მერვე კლასიდან ტელევიზიით გამოდიოდა გიული აბულაძე მეკოდი ბარი თუ არ მეშლება და იმ ქალბატონი მქონდა უკვე мотивация რომ ინსპექტორი მაგრამ გავხდი გზის მშენებელი ინჟინერი. აი იმ წელიწადს არ იყო ის პროფესია რომელიც მე თავიდან მქონდა არჩეული, მაგრამ გზის მშენებლობის დარგი საერთოდ ჩემმა ძმამ შემასწავლა. ვარ საქართველოში ერთადერთი ქალი პროფესიით მეგზები. 48 წელია ვემსახურები საგზაო დარგს. ძირითადად ჩვენი მოვალეობა არის 220 კილომეტრის გზას ვემსახურებით მოვლა შენახვის კუთხით მიმდინარე და პერიოდული შეკეთებებით, მაგრამ ტენდერებშიც ვღებულობთ მონაწილეობას და ვასრულებთ საგზაო სამუშაოებს, რასაც ქვია გზის მშენებლობა და ძალიან ბევრი რაღაცები კეთდება საქართველოშიც გზების კუთხით. ეს არ ჩანს, მაგრამ ვინც ჩაწვდება ღრმად, ის მიხვდება და მიხვდება რომ ძალიან ბევრი რაღაცები კეთდება. გზებიც კეთდება, ღირაბებიც შენდება, ხიდეებიც შენდება. მაგალითად, ქალაქ თბილისში საავტომობილო გზების დეპარტამენტმა 3 ქუჩა გააკეთა. წელს გამოცხადდა 5 ქუჩა. ტენდერი გათამაშებულია, გამარჯვებულიც გამოვლენილია, ეს ტენდერია, ვისი ფასიც ნაკლები იქნება, ის მოიგებს. მე ვწდებოდი მონაწილეობას, მაგრამ ჩემი ფასი იმათთან შედარებით უფრო მაღალი იყო. ვერ მოვიგე, მაგრამ მე რა ხო შეკეთდება ფონდში. და შაშან მაგალითად აკაკის ქუჩა ჩვენი გაკეთებულია. წარმატებით დავამთავრეთ. და ქალაქმა ფოთმაც გამოაცხადა ის გზების ტენდერი, მოგებული ფირმები გამარჯვებული ფირმები გამოვლენილია და ასე რომ წინ არის ძალიან დიდი წვრები. საავტომობილო გზების დეპარტამენტი და ქალაქ ფოთის მერია აცადებს ქალაქის ქუჩების რეაბილიტაციას. ასევე საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტმა გამოაცხადა ტენდერი, გამარჯვებული ფირმა გამოვლენილია, მაგრამ მიდის შერჩევა, ეს არის მსოფლიო ბანკის დაფინანსები. მდინარე რიონზე ხიდის მშენებლობა, ეს ხიდი გაივლის რკინიგზასა და ნიკორას შუა. თითქმის კილომეტრ ნახევრიანი საავტომობილო გზაც მოეწყობა. ასევე დაგეგმილი არის შემოვლითი გზის მშენებლობა. შემოვლითი გზა, ესე იგი ავტობანი შემოდის გრიგოლეთიდან ქალაქ ფოთში. და ეს გამოდის ადრე სამხედრო ბაზარო იყო, აი იქ. და აი ეს ახალი გზა, რომელიც ახალი ხიდი, რომელიც გზაც არის ამაზე მიღებული, აი შეუერთდება ამ ავტობანის გზას. მაგრამ ასევე კეთდება, უკვე დაპროექტება მიმდინარეობს, აი ქალაქი რომ განიტვირთოს საერთოდ ამ დიდი ტრეილერებისაგან და მძიმეწონიანი ავტოტრანსპორტისაგან. ახლა მიმდინარეობს კიდევ უკვე ეს შავი ზღვის ქუჩის რეაბილიტაცია. ისიც მალე დაიწყება. ფალიაშვილის ქუჩაზე, სააკაძის ქუჩა, ეს უკვე გამოცხადებულია საავტომობილო გზების მიერ და გამარჯვებული ფირმაც გამოვლენილია. ასევე კეთდება გორგასალის ქუჩა. თავიდან ბოლომდე. ტენდერის გამოცხადდა, გამარჯვებულიც გამოვლენილია. ნინოშვილის ქუჩაზე კიდევ ტენდერი გამოცხადდა, წელს გამარჯვებულიც გამოვლენილია და ლოლუას ქუჩა. 5 ქუჩა კეთდება, 4 თვეში უნდა იქნეს დამთავრებული. პრობლემა არის კანალიზაციის მოწყობა. აი ვერ დასრულდა ჩვენთან ქალაქ ფოთში კანალიზაცია. აი ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა ქალაქ ფოთის. ქალაქ ფოთის თითქმის დარწმუნებული ვარ 70% ქუჩებისა გაკეთებული იქნებოდა კანალიზაციის პრობლემა რო არ იყოს. ვარ ფოთის საპატიო მოქალაქე.
ღირსების მედლი ორდენის კავალერი, რომელიც ქალაქ ფოთმა მომანიჭა, ხოლო ღირსების медали 99 წელს ავტომობილურ გზების დეპარტამენტმა როგორც ერთადერთი ქალი და პროფესიონალი მეგზელი. ასევე ვარ შეტანილი საქართველოს მშენებელთა და არქიტექტორთა ენციკლოპედიაში. ჩემი მოკლე ავტობიოგრაფია. ეს რეგალიები ძალიან დიდ პასუხისმგებლობას მაგისტრებს ჩემი ქალაქისა და ჩემი საქართველოს წინაშე. უფროსი ძმა ცხოვრობდა გაგრაში, რომ დაამთავრა საქართველოს პოლიტექნიკური ინსტიტუტი, მშენებელი ინჟინერი იყო, მაშინ გაგრა ითხოვდა მშენებლებს და წავიდნენ ჯგუფელები 6 ბიჭები. ზოგი გადმოვიდა ადრე, ეს იყო ჩამოსული იყო 3 ივლისს ბავშვიაბარებდა სამედიცინო ინსტიტუტში. 5 სექტემბერს ჩამოვიდნენ თბილისიდან და გაემგზავრა თვითონ სოლშვილი დატოვა ჩვენთან სოფელში და გაემგზავრა ფოთიდან მახსოვს რომ ბარჟით გაუშვით. უკვე დაკეტილი იყო გზები. სამსახური მიტოვებული ჰქონდა, სახლის მიტოვებული იყო და უნდა წავიდეო არ გაჩერდა. ყოველდღე ვკავშირდებოდი ტელეფონით 2 დილას უკვე გაგრა აიღეს 2 ოქტომბერს და ვერ დაუკავშირდი. მეზობელთან მქონდა კავშირი და 13 ოქტომბერს გადაწყვიტა გადმოსვლა საზღვრის გადაკვეთა. ხო და ერთ-ერთ პუნქტზე ყოფილა გულდაუთელი აფხაზების აბლავა. იმ დღეს 300 ჩვენი ქართველი ბიჭები დაუხრეთია და ერთ-ერთი იყო, ერთადერთი იყო ჩემი ძმაც. მაგრამ 3 თვის ბრძოლისა და ნუ რა ვიცი რა არ გადავიტანეთ, მე ის იქიდან ვიპოვე საფლავი, რომელიც მისმა მუშამ სომეხმა მაკოვნინა. უკავშირდი აფხაზებს, ჩემი ძმის მეგობრებს, რომელთაც მამა ყავდათ ქართველი, ის კაცი არის კბილის ექიმი და დღესაც გუდაუთაში ცხოვრობს. მის ბიჭებს და იმათმა გადმოგვისვენა, შემიყვანეს მე თვითონ, საფლავიდან ამოთხარეს, პასპორტი და ისინი ჯიბაში ედგა ამ ჩემ ძმას, მისმა მუშამ სომეხი იყო და იმან გვაკობლინა ეს იგი და გადმომისვენეს ადლერში, უკვე სინკის ჭურჭელში ჩასვენებული. სოჩაში იდგა ჩვენი მეზღვაურები, გემი, თანხაც არ გადამახდებიეთ, რომ ჩამოიყვანეთო თქვენ აქამდეო და ჩვენ ჩამოგევანთ ხუთში. ვიბაბარე მშობლიურ სოფელში დედაჩემდა და მამაჩემის გვერდით დავასაფლავე. ძალიან ძნელია 9 თვეში 3 საუკეთესო ადამიანი დაკარგო. დედა, მამა და მე ძმა, მაგრამ ჩემი მშობლები იმით მაინც ყოფილან ბედნიერი, რომ უფროსი შვილის ამ უბედურებას არ მოესწრო. მე ჩემი შვილების ზრუნვა სარიუმტარიუმი იყვნენ დარჩენილი, აბსოლუტურად აღარაფერი არ გააჩნდა. თბილისში ვამეცადინე ძმის დასაფლავების შემდეგ, ეს იყო 2013-2014 წელს, და ჩემო უფროსმა ძმისშვილმა ჩააბარა იმ წელს სამედიცინოზე 100 ქულიდან 98 ქულა მოაგროვა. წითელ დიპლომზე ინსტიტუტიც დაამთავრა, ხარისხის დაიწყო და ეს არის წარმატებული მედიცინის მეცნიერება და დოქტორი კარდიოლოგიის განხრით. მეორე ჩემი ძმისშვილიც მოეწყო ინსტიტუტში, იმანაც დაამთავრა, ჩვენთან საავტომობილო გზების დეპარტამენტში გაიარა ტესტირება და მოხდა, იქ მუშაობდა, ძალიან დიდი კვალიფიკაცია მიიღო. მუშაობდა და დღეს არიან ბედნიერები, ჩემი ძალი და ჩემი ძმისშვილები და იქ მაგათი კარგად ყოფნით ვარ, მეც დღეს ბედნიერი. თან ორგანიზაციაში მუშაობს მექანიზატორი მუშა და ადმინისტრაციად 76 ადამიანი. წლებია ისინი ჩვენთან მუშაობენ. აი, არ ყოფილა შემთხვევა, რაც 99-დან ძირითადად ჩვენ შევესე გავხდით 99 წლიდან, მაგრამ ადრინდელი თანამშრომლების გადმოყვა არ. გარდა ამისა, ესენი ჩემთან რომ მუშაობენ, იმისა მე მაგათი ყველასი სათითაოდ აბსოლუტურად ვიცი ოჯახური პირობები. თავიანთი დაბადების დღეები. როგორც შემეძლება, შეიძლება არ მქონდეს მანეთი ფული მისის ხია და რო უთხოვია პრობლემა მაქვს რაღაცა გამიწვდია ხელი დახმარების. კიდევ არის მყავს ასეთი ერთი გოგონა, 17 წლის იყო.
მამამისი იყო ჩემი თანამშრომელი და მამამისმა მთხოვა რომ კომპიუტერზე თუ შეიძლება უშაბათ და კვირას რო იაროს და რო გასწავლოთ და კი მოიყვანე მეთქი ერთ შაბათ კვირას დავაკვირდი მეორე შაბათ კვირას კიდე მოვიდა და ამ გოგონას ვეუბნები ნუ სახელს არ ვლაპარაკობ შეგნებულად შენ უნდა აგიყვანო სამსახურში მეთქი მეუთხარ ჭკვიანი რო გაკვირდები მეთქი ჭკვიანი გოგონა ხარ მეთქი რაო სამსახურში მიმიღებო კი მეთქი მეუთხარ ჩემი თანამშრომელი უნდა გახდე მეთქი და მეორე დღეს მოვიდა ქალბატონო ირა იცით რა მინდა რომ გითხრათ წუხელ მთელი ღამე არ მიძინიაო იმიტომ რომ ოჯახური პირობები ქონდა ძალიან ცუდი ნუ ეკონომიურად უჭირდათ რა 17 წლის გოგონა სხვაგანაც მუშაობდა ხო და მთელი ღამე არ მიძინიაო იმისით ფიქრითო ნუ თუ მე სამსახური მაქვს მოვიდა და გადამეხვია და მაკოცა დღესაც ის ჩემი თანამშრომელია და ერთი ქალბატონი მეუბნება რომ ქალბატონო ირა მე თქვენ შვილი გადამირჩინეთ დიდი მადლობელი ვარ ქალბატონო ირა მე თქვენ ეს გამიგებთ აი ეს მაბედნიერებს მე აი ეს არის ჩემი ყველაზე დიდი ბედნიერება მივახციე რამეს მივახციე ჩემი შრომით აი ზოგჯერ რომ დავფიქრდები მატარებელს არ გადაუვლია ჩემს თავზე თორემ სხვა დანარჩენმა ყველაფერმა ჩემი შრომით ჩემი ბრძოლი სწავლობდი საღამო დასწრებულზე პოლიტექნიკურ ინსტიტუტში მაშინ ფოთში იყო საქართველოს პოლიტექნიკური ინსტიტუტის ფილიალი საღამო დასწრებულზე დღე მუშაობდი ღამეს სწავლობდი შრომას სწავლას და შრომას ერთმანეთს უთავსებდი მე ინსტიტუტს სანამ დავამთავრებდი რატომღაც მინდოდა მაშინ იყო კომუნისტური პარტია კი შესვლა და ცოლებულმა გადაცილმა სანდრო ბაშალიანი თუ დაამთავრებ ინსტიტუტს და მიგიღებ მე დიპლომს რომ ანახებო და მართლაც ისე მოხდა რომ დავამთავრე ინსტიტუტში შევედი კომუნისტური პარტიის რიგებში მოდა რა ვიცი თუ კი მივაღწიე რამეს ჩემით სხვისი არავის დახმარებით რა თქმა უნდა ჩემი ძმის ძალიან დიდი დამსახურება ის რომ მე ვარ წარმატებული ინჟინერი თვითონ მეცადინებდა სკოლა რო დავამთავრე თბილისში მისაღებ გამოცდებზე თვითონ წამყვა ის მამიცადინებდა ყოველ გამოცვლის შესulis წინ რა ვიცი გავუმართლე მეც იმედი მაგრამ ჩემი ძმა წავედა იდეა დაგვებადა რომ შეგვექმნა საპატიო მოქალაქეთა ორგანიზაცია სადაც გააერთიანებული ვართ ყველა ფოთის საპატიო მოქალაქეები ეს ახალი დაფუძნებულია და გვაქვს ძალიან დიდი გეგმები სამომავლოდ მას ჯერჯერობით არ გავახმაურებთ და შემდეგში ვნახოთ ზოგ ძალიან ბევრს უჭირს ახალი დაფუძნებულია ნუ რა თქმა უნდა ჩვენი ორგანიზაციის ხელმძღვანელი არის გოგი ბუდავაძე და ვაპირებთ თანხების მოზიდვას და აი იმ ადამიანებს დავეხმაროთ საპატიო მოქალაქეებს რომელთაც ნამდვილად უჭირთ როგორც ასეთი ხო ჩემი ორგანიზაცია ვეხმარებით ამ ქალაქი რო ატარებს შეჭირვებულთა დახმარებას ჩვენც ვეხმარებით ისეთი ოჯახები ვნახებთ ისეთი ოჯახები რო გარიგებდით პროდუქტებს და იმის აი გული მომწონდა ამდენად ჭირდებათ მაგათ ჩვენგან დახმარება. კულინარია ადრე მიზიდავდა სანამ ჩემი ძმის ამბავი მოხდებოდა მართლაც აი მაშინ ხო იყო 1 მაისი ტარდებოდა მე ნოემბერი და პარადები და იმას რო ვაწყობდით ერთი 5 ოჯახის ნამცხრს ვაწყობდი მე პირადად 5-6 თავი აი იმდენად ვიყავი გატაცებული ამ ნამცხრებით მაგრამ მე ჩემი ძმის მდგომარეობის მერე აბსოლუტურად საჭმლის გაკეთებაც მივატოვე და ნამცხრების წყობაც მივატოვე აბსოლუტურად არიგი და გატაცებული ვარ ყვავილებით, ბუნებით მაგრამ უკვე რა ვიცი ადრე უფრო კარგი გარემო მქონდა უკეთესი მქონდა მაგრამ ალბათ წლებიც თავისას შურდა 70 წლის ვაწელია მე დილით ადრე 5 საათზე ვდგებით ერთი მეზობელი ქალი მყავს კიდევ და ქალი ყოველ დილით გავდივართ პორტში ზღვის სანაპიროზე 5 კილომეტრს გავდივართ ეს არის დათმული გვამდეგი იქ პატარა მინის სკვერიც მოვაწვეთ ჰიდროგრაფიის სამსახურთან ჩემი ხელმძღვანელობით და ვაჟა იყო სიჩინავა ძირითადი მეთაური მეც ვეხმარებოდი პატარა სკვერი მოვაწვეთ რაღაცა ტრენაჟორები და ისინი ჩვენთვის ხელოვნური იმაზე ვარჯიშობ
მე დილით სვაზე ვანაობდი ყოველდღე პორტში, მაგრამ ახლა არ ჩაისვება. ვერ ჩავდივარ, არ არის სანაპირო და წაიყვეს ეს. ყოველ დილით ვარ დაკავებული ამ მე არ ვიცი ახლა მე ფოთი იმდენად მიყვარს, აი თბილისში რომ ჩავდივარ, ჩემი და იქ ცხოვრობს. ჩემი ძმისშვილებიც იქ არიან, ყველანი იქ არიან, მაგრამ მეორე დღეს გამოვდივარ აქ. აი ფოთის გარეშე ცხოვრება თუ შემიძლია არ ამგონია. ჩემი ფოთი ვიტყვი თბილისში რომ ჩავდივარ, დარჩი მეხვეწებიან მეგობრები და არა დალოცა ჩემი ფოთი უფალმა. გამოვდივარ ფოთისკენ, იმდენადაც ქალაქ ფოთზე შეყვარებული. მინდა აღვნიშნო რომ ესე იგი ჩვენ ვიყავით ჯგუფი შემდგარი. აი ძველი წარსული თანამდებობის პირებისგან. ცნობილი გერონდი კუხალეიშვილი, ლეილა კაკულია, ცნობილი საშა წულაია, ნათელა რუხაძე, ფოთოლა ქაჯაია, რომელი ერთი ჩამოვთვალო, აი რომელი ერთი ძალიან გული მტკივა რომ ჩვენს რიგებს გამოაკვდა ამათი წასვლით აი 2009 წლიდან მოკოლებული თურქეთში კაბადოკიაში აოკლარჯეთის თითქმის ყველა სიწმინდები მამა კონსტანტინე იყო ჩვენი წინამძღვარი თითქმის ყველა სიწმინდები გვაქვს მოვლილი აი აბსოლუტურად ყველა თან ლეილაც გვახდა ბატონი გერონტიც გვახდა მინდა ჩვენი საყვარელი ნაპოთოდუა უფალმა დიდხანს გვიცოცხლოს ესეც ჩვენი გუნდის წევრი იყო და დავდიოდით აგერ 20-25 კაციანი ჯგუფი საქართველოშიც კიდევ აბსოლუტურად ყველა სიწმინდეები მოვლილი გვაქვს თან მამა კონსტანტინესთან ერთად მარტო ჩვენ არა ამათი წასვლის მერე ისეთნაირად შეგვექნა სიტუაცია რომ აი წასვლის სურვილიც არ აქვს უკვე ამათი წასვლის მერე თითქმის ლეილას მერე არ წავსულვართ ასეთი ადგილები ვნახეთ ისეთი ადგილები აი სუმელა ეს ყველა ქართველმა უნდა ნახოს არის რაღაცა საოცრება მოყებით ერთად ვიყავით ბატონ გია დარჯანია გიაც ხო ჩვენი წინამძღვარია და ჩვენთან დადის ხოდა გიამ თქვა ახსენა მოდი ერთი წავიდეთ სუმელაშიო და ვაპირებ სუმელაში წასვლას ისე ვინც ვარ დარჩენილები აი ეს ჯგუფი რომ მოვინახულოთ აუკლარჯეთში რომ დავდიოდით ბატონი გერონტი და ნაპო და გიაც ვერ ამოვიდა ორ სიწმინდეზე აი ფეხით იყო სულ სასიარულო ცისკენ წეროზე ავდიოდით რო ადიხარ ხლიანად არის ხრიოკი ხეს ვერ ნახულობ და უკვე სიწმინდეს რო უახლოვდებოდი დაბლობში თითქოს დაბლობში ჩავდივარ და არის წალკოტი რა ჯულის სცენარიები გინდა რო არ იყოს იქ ხე ვაშლი გინდა ატამი გინდა კომში გინდა თხილი გინდა აი ყურძენიც კი აი იყო საოცრება აი რა ხელმა შექმნაო აი ეს სიწმინდებიო და ну არ ვიცი რა ზღაპარი საოცრება ადგილებია საოცრება აი ვისაც შესაძლებლობა აქვს მართლაც რომ ყველამ უნდა ნახოს ყველაფერი ეს იმიტომ თქვი რომ ჩვენ ქალაქ ფოთში ისეთი კარგი ადგილები გვაქვს მაგრამ აი ეს ჩვენი ინფრასტრუქტურა გზარი თავარი არის ტურისტის მოზიდვის გზა და არხები მოწყობილი უნდა იყოს. აი ეს ყველაფერი რომ მოეწყობა, რაჯობია ჩვენს პალიასტრომს, რამდენჯერ ვართ ნამყოფი, პორმარულიც გაგვიშლია, იქ გასეირნებას. გარდა იმისა, რამდენი კარგი ადგილები გვაქვს. აი პატარაობის უფრო სტუდენტობის პერიოდში წყეპარკი რო გქონდა, რაჯობდა იქ გასეირნებას. მერე ჩვენი ოქროს ტბა, ეს არაჩვეულებრივი იყო, აი ისიც უნდა აღუდგეს. აი იმ ხიდეს მენანება ხიდეს ჭირდება მოვლა აი იმ ხიდეს უნიკალური ხიდია ტბაზე გადებული ფეხით გადასასვლელი დაკიდული ხიდი აი უნიკალური თუ იმას არ მოუარენ თუ ის არ შეიღება ყოველი მისი ჭანჭიტი ის ტროსი უკვე თანდათანობით დაიწყებს და შეიძლება ჩავარდეს და რომ ჩავარდეს აი ეს არის დასანამი ფოთში აბსოლუტურად ყველაფერი გვაქვს ტბა, მდინარე, ზღვაც,
თავარია ინფრასტრუქტურის განვითარება. აი ეს არის პირველი და ერთადერთი. მინდა ახალგაზრდა თაობას, ახალგაზრდა ქალბატონებს ვურჩიო, რომ ნუ რაფრის ნუ შეეშინდებათ. ეს ცხოვრება არის ბრძოლა. უბრძოლებლად ვერაფერს ვერ მიაღწევ. დღევანდელ პერიოდში შრომა არ არის სიცხდილი. ყველაფერი უნდა აკეთო იმისთვის, რომ სხვის იმედად არ უნდა იყო, რომ უნდა იბრძოლო, რომ მიაღწიო რაღაცას. მე ჩემი პირობებიდან გამომდინარე ინსტიტუტი თანაც მუშაობდი პერიოდულად საგზაო დარგში, თანაც ვსწავლობდი. პირველად მიმიღეს როგორც ასეთი ის შემკეთებლად მუშა ვიყავი. აი სტუდენტი ვიყავი მუშა. ლაფათქა მეკავა. ხელში მეკავა ლაფათქა. და აი ესე მუშაობდი. ასათაკილო არაფერი არ არის და ჩემი შრომით და ჩემი აი ძალისხმევით და აი მიზანდასახული რომ მქონდა, აი მითი მივახციე დღეს თუ კი რაიმე წარმოვადგენ მე.